ევროპული, კერძოდ იტალიური რესტორანი შეემატება, რომელიც დამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იქნება ჩვენს დედაქალაქში. Თვითონ რესტორანს რაც შეეხება კონცეფციით არის იტალიური რესტორანი, რადგან ჩვენი ერთ-ერთი დამფუძნებელი არის ძალიან ცნობილი იტალიელი შეფსარეული ჯუზეპე სტაიანო, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში ხსნის რესტორნებს და ჩემთვის პირადად ძალიან სასიღარულე, იმიტომ რომ ძალიან მოწონს ჩვენი ქვეყანა, ბევრი მეგობარი ყავს ქართველი და სწორედ ამიტომ გადაწყვიტა, რომ თბილისშიც გაიხსნა მისი რესტორანი. რესტორნის გახსნის ოფიციალურ ცერემონიალთან დაკავშირებით ჩვენი კომპანიის შუამდგომლობით ჩინელი მხატვრის ანდრეი ხანის 22 ნამუშევარი საჩუქრად გადაეცემა საქართველოს კინოს თეატრის ქორეოგრაფიის მუზეუმს. Пришел здесь, потому что, я думаю, вот этот ресторан вам понравился. Я пытался сделать здесь, как участок маленькой Италии. Ну и общем, многие, как не только народ, но очень похожи. Очень многие, кто похожи друг друга. Не только по темпераменту, по физическому вообще. Не тоже, когда говорят, кавказская национальность. Из-за вот этого я пришел здесь, мне очень понравились места. Концепция итальянского ресторана, რომელიც ჩვენს მომხმარებელს თავაზობთ უამრავ სხვადასხვა პროდუქტს, ეს არის სასაჩუქრე ბარათები, ფასტაკრების ბარათები, ოფიციალური კლიენტების და ასე შემდეგ. Და კიდევ ერთი, რომ ჩვენ არ გვინდა ვიყოთ ჩვეულებრივი რესტორანი და ჩვენს მოგვიმო მომხმარებელს აუცილებლად შევთავაზებთ სხვადასხვა სახის გამოფენებს, შეხვედრებს და ასე შემდეგ. Don Giuseppe საკმაოდ ცნობილი შემზარეულია საერთოდ მსოფლიოში. Ძალიან ბევრ ადგილას აქვს გახსნილი თავისი რესტორნები და საქართველოში ნამდვილად ახლა ჩემი სახით ყავს მეგობარი და სხვა მეგობრები და ამიტომ გადაწყვიტა აქ. Იტალიური სამზარეულო ძალიან მიყვარს. Რა თქმა უნდა, არ მხოლოდ იტალიური სამზარეულო მიყვარს, მაგრამ ალბათ როდესაც საქართველოში ვიქნები, ვიქნები სტუმარი აკაურობისა. ძალიან კარგი, თბილი და მყუდრო გარემოა და რაც შეეხება იტალიურ საკვებს, ეხლა ვფიქრობ, რომ ყველაზე გემრიელია მთელ მსოფლიოში. ასევე წარმატებებს უსურვებ ახალ დაწყებულ ბიზნესს. პირველ რიგში მეტყვი, რომ არაჩვეულებრივი გარემოა, ინტერიერი არაჩვეულებრივი. ვფიქრობ, რომ თბილისში შეემატება ერთი ლამაზი კუთხე, სადაც საღამოობით გავერთობთ ყველა, არა მარტო ჩემი ხმის ადამიანები, უფრო ახალგაზრდებიც და უფრო ასაკიანებიც, იმიტომ რომ არის ძალიან თბილი გარემო. ქართველები და იტალიელები ისედაც ახლოს ვართ ტემპერამენტის ერთმანეთთან და მე ვფიქრობ, რომ ყველა სტუმრის სახეზე ვხედავ ყველაფერს.